თელავის ევროპული სკოლა 2 წლის წინ ჩამოყალიბდა 2016-2017 სასწავლო წლის საატესტატო გამოცდებზე სკოლის არც ერთი მოსწავლე არ ჩაჭრილა და ამ კუთხით საგანმანათლებლო დაწესებულება ქალაქ თელავსა და თელავის მუნიციპალიტეტში ლიდერი გახდა. კლასებში მოსწავლეთა რაოდენობა არ გვაქვს მაღალი, სხვა სკოლებთან შედარებით 30-40 მოსწავლეების და შესაბამისად ძნელია იმ ხარისხის დაჭერა, რასაც ქვია და შედეგზე გასვლა. ორიენტირებულები ვართ იმაზე, რომ თითოეულმა მოსწავლემ ყოველი გაკვეთილის ბოლოს მიიღოს შეფასება, შესაბამისად მონიტორინგი გაეწიოს. აღნიშნულ სკოლაში მხოლოდ მე-10 და უფროსი კლასის მოსწავლეები სწავლობენ, თითოეულ კლასში კი 10-მდე მოსწავლე ირიცხება. თელავის ევროპული სკოლა ასევე ერთადერთია რეგიონში, სადაც ზოგადი უნარები პროგრამულ საგაკვეთილოს საგნად ისწავლება. გაძლიერებული ყურადღება ექცევა ქართული გრამატიკის შესწავლასა და მე-12 კლასის მოსწავლეები საატესტატო გამოცდების დასრულების შემდეგ კვლავ ჩვეულ საგაკვეთილო რეჟიმში განაგრძობენ მეცადინეობას და უკვე ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის ემზადებიან. მაქსიმალურად ვცდილობთ და შინაგანი წესიც ამას გვავალდებულებს, რომ კლასში 10 ბავშვი იყოს, +-2. რატომ? ეს გამიზნულია იმისათვის, რომ მაქსიმალური შედეგი მივიღოთ, შედეგზე ორიენტირებული. შედეგში რა გამოიხატება, აუცილებელია რა კი საშუალო საფეხურია, ამ საფეხურზე სწავლობენ ის კატეგორიის ბავშვები, რომლებიც მიზნად ისახავენ შემდგომ სწავლის გაგრძელებას სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებელში. ესე იგი, ჩვენი ფუნქცია არა მხოლოდ საპროგრამო მასალის ათვისება, არამედ მათი შემზადება, მომზადება, როგორც საატესტატო, ისე ეროვნული გამოცდებისათვის. საატესტატო გამოცდების დასრულების შემდეგ სხვათა შორის წარმატებით გადალახეს საატესტატო გამოცდები ყველა მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დიდი ხნის ურთიერთობა არ აქვს მოსწავლეებთან. ამის შემდგომ მოსწავლეები კვლავ ჩვენთან რჩებიან და უკვე მონდომებით ემზადებიან ეროვნული გამოცდებისათვის. ევროპული სკოლა ეს არის მოსწავლესა და მის განვითარებაზე ორიენტირებული საგანმანათლებლო დაწესებულება, სადაც ახალგაზრდები თავისუფალ გარემოში გაძლიერებული რეჟიმით ეუფლებიან სხვადასხვა საგნებს, თანამედროვე კომპიუტერებით აღჭურვილ კლასებსა და ლაბორატორიაში პროფესიონალი და მაღალკვალიფიციური პედაგოგების ძალისხმევით. სკოლაში არის სამედიცინო კაბინეტი და სპორტული კუთხე თავისუფალი და აქტიური დასვენებისთვის. ამ სკოლაში იმიტომ გადმოვედი, რომ არის სხვანაირი განსაკუთრებული გარემო. ბავშვები მეტად დავმეგობრდით გადმოსვლის დღიდან. სწავლის პრინციპი და მიდგომა არის სხვანაირი. უფრო ხელმისაწვდომია ყველა ტიპის ადამიანისთვის და ადაპტირებულია ყველასთვის. ამ სკოლაში 1 წელი რაც ვსწავლობ, ანუ გადმოვედი მე-11 კლასის დასაწყისში და ძალიან მომწონს ეს სკოლა, იმიტომ რომ მაძლევს საშუალებას გამოვხატო ჩემი აზრით თავისუფლად. ასევე მივიღო მონაწილეობა არაერთ პროექტში და წარმატებით, რომელიც თქვა იცით თქვენც. და რა ვიცი, კიდევ სიტყვის თავისუფლება არის ამ სკოლაში ძალიან დიდი და მასწავლებლების მხრიდანაც მოდის ძალიან დიდი სითბო. თელავის ევროპული სკოლის მოსწავლეები აქტიურად იღებენ მონაწილეობას ადგილობრივ და საერთაშორისო კონფერენციებსა და ოლიმპიადებში. ბოლო 2 წლის განმავლობაში სკოლის მოსწავლეებმა რამდენიმე ათეული დიპლომი, საპატიო ჯილდო და სერტიფიკატი დაიმსახურეს. ბოლო ყველაზე დიდი წარმატება კი თურქეთში ქალაქ სტამბულში ჩატარებულ სამეცნიერო კონფერენციაზე მიიღეს, სადაც სკოლის ორმა მოსწავლემ პედაგოგ დარიჯან მარგალიტაშვილის ხელმძღვანელობით 20 ქვეყნის წარმომადგენლებს შორის მეორე ადგილი დაიკავა. რამდენიმე თვის წინ ასეთივე წარმატებით მივიღეთ მონაწილეობა სამოქალაქო ინსტიტუტის მიერ გამართულ კონკურსში და აქაც სერტიფიკატით და სიგელებით დაჯილდოვდნენ ბავშვები. სკოლაში ყოველწლიურად დაარსებიდან უკვე მე-3 წელია ვმართავთ რაიონულ კონფერენციებს და იმდენად გავიწაფეთ ამაში, რომ ვაპირებთ საერთაშორისო კონფერენციის მოწყობას და ყველაფერია სკოლაში შექმნილი იმისათვის, რომ ბავშვების, ნებისმიერი ბავშვის ინდივიდუალური შესაძლებლობები მაქსიმალურად იქნას გამოყენებული და გამოვლენილი სკოლის მიერ. ეს კონკურსი ჩატარდა თურქეთის ქალაქ სტამბულში, სადაც მონაწილეობას იღებდა 20-მდე სხვადასხვა ქვეყანა. ჩვენ ამ პროექტში ავიღეთ მეორე ადგილი პოლიეთერულ პლასტიკებზე. მე ამ პროექტით დიდი გამოცდილება მივიღე, შევიძინე ახალი მეგობრები. ყველაფერი რაც ამ პროექტში იყო ძალიან საინტერესო. თელავის ევროპული სკოლა ყოველ ახალ სასწავლო წელს მოსწავლეთა ახალნაკადს კიდევ უფრო კომფორტული და განვითარებაზე ორიენტირებული პროგრამით და სასკოლო ინფრასტრუქტურით ხვდება.